მოგესალმებით მეგობრებო, დაგიბრუნდით Roblox-ის, დაგიბრუნდათ გიორგი წამალაძე, აბა როგორ ხართ? დღეს ჩვენ გადავიღებთ Roblox-ის ვიდეოს, ვისთან ერთად? ანასტასიასთან ერთად. დიახ და მეგობრებო, ჩვენ ვითამაშებთ დაწევლილ საშაურმეს. ალბათ ბევრმა იცით დაწევლილი საშაურმე და თამაშობთ და მაგას გადავიღებთ. მოდი ვნახოთ ეხა ანომალია არის თუ არა. შაურმა უნდა. მოიცადე. გარეთ გადი და ეგრეც. არ არის ანომალია. ხელები და ხე. არ არის ანომალია, არა, ჩემი აზრით არ არის ანომალია. ჩემი აზრით არის. მაგრამ შენ როგორც გინდა ეგრე. რამდენი თამაშობთ, დაწერეთ კომენტარებში, ხო? ამ დაწევლილ საშაურმეს. დიახ. და თუ მოგწონთ. დიახ და შენ როგორც გინდა, გაიწერე. ეგრე გააკეთე და მე მგონია რომ არის ანომალია. გაუკეთოთ შაურმა. მიდი. და მალე. ბიჭო, გაჭედე ერთი წილი, ნუ მოძრაობ. მალე უკვე. ნუ მეტეკები, კაი? დიახ. Here's your shawarma. იმედია, სო? აი აქედან რამე ამოვა თუ ანომალია მეგობრებო. ხო, აქედან ამოდის რაღაც შავი კაცი ანომალიას თუ გაუკეთე შაურმა არ ამოვიდა. ა, ხელები თითები არ იყო, არა, არ იყო ანომალია, ხო? კაი, მე უნდა მოვემსახურო მეგობრებო. ხო, შენ მოემსახურე. გაიწიე თუ შეიძლება. ხორცი არის კარგი, დაველოდოთ შემდეგ კლიენტს. აქამდე დაალაიქეთ და გამოიწერეთ არხი, სანამ კლიენტებო. აჰ, მიდი მალე მოდით რო. აბა Hi, ეს one shawarma, please. ზდაროვა ძმა, მოდი აბა ვნახოთ ანომალიაა თუ არა. დაიცადე მეც ვნახე აბა Already კარგად. smells amazing. არ არის ანომალია. არ არის, არა. გავუკეთოთ მაშინ შაურმი, შაურმა. მოიცა აბა ვნახოთ. არ არის ანომალია, გავუკეთოთ შაურმა. ხო, ჩვენ რა ვიცი მეგობრებო იქნება თუ არა ანომალია. აჰა. თვითონ იცის. რადგან გაჭედა! რატო? მოდი ახლა ეს ხორციც. შეგიხვევთ ეხა რამე ქალბატონო. აჰა. Here's your order. Delicious as always. ო? ხო. არ არის ანომალია, მაგრამ გადავრჩით. აი ეხა მოვა უეჭველი ვიღაც საშიში კაცი. გიო, შენ ხო არ ხარ ანომალია? მე არ. ესა ანომალია. მაიმუნის ბეწვებია. Make it fast. ფუ მაიმუნია, ძმა დაკეტე. Sure. ანომალია, იმიტომ რომ მაიმუნის ბეწვები აქვს. დაინახე კისერზე ბეწვები მოქონდა მაიმუნის. კი, აი ამოვიდა. რო? ანომალია ხო იყო? ანომალია იყო ძმა, მაიმუნის ბეწვები ქონდა ადამიანს. აი ამას შეხედე თვალი კაცი. რა კარგი აბა ეს. Hello, sir. That will be one. არა. არ არის անომალია, არა. ხელებიც About that I just უბრალოდ თვრალი კაცია. free. ხელები ვაჭერე. არა, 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 არ არის ანომალია, დამიჯერე ანასტასია. ყველას თითი რატო აქვს შავი ყველას რა. აბა თამაშმა გაჭედა რა. ო, სულ ეგრეა და გაიწი რა, ნუ მეტაკები. მთვალია. გეგონება ზომბი არის იმისა. გახეული მთვრალია რა. ძმა რა ძვირია. ახლა უკან აღარა აღთქმა, წინა აღთქმა. ხმა აჰა ძმა. ნახოთ. დავა ეხლა. შენ მაგას უყურე, მე ამას უყურებ. რაო? რა თქვა ვერ გავიგე. აა წავიდე. დაგებრუნებით მაქამდე მეგობრებო. დაგებრუნდით მეგობრებო. ოპა, გამარჯობა. ო! ვაიმე დედა რო გააკეთა? Yes, one shawarma. თავს წევენ, აი. თავი გადაწიეს უკან, ძმა დაკეტე. ანომალია. შენ შეგინია ეგრე? Both? You closed the window, but he is გაკეტილია. still inside. He never left. მალე გადიდგა. We never leave. თავ წევდა ძმა, კისერს წევდა უკან. აჰა. მე რა შემიძლია? აი ეს შემიძლია მხოლოდ. დაველოდეთ შემდეგ კლიენტს. მოვიდა შემდეგი კლიენტი. ე მესი, მესი. ე მესის გავს მართლა. მეგობრებო, ვინც იცით ეს საშაურმეს თამაში დაგვიწერეთ კომენტარებში. დიახ და ეს არანაირი ანომალია არ არის. გაბრაზებული იმიტომ რომ ალბათ რაღაცა წააგო. არა, გაბრაზებული გვაქვს ჩვეულებრივი სახლი აქ ადამიანს. შეხედე. აუ ეხლა მგონი ამაზე გაჭედავს. გაიწერა ცოტა. კი ჭარო. და ეგეც დაგვიწერეთ ვის უყვარს ეს თამაში. ვინც გიყვართ ეს თამაში საშაურმე და კიდე აი ის რა ხორცი ქვია? გააკეთე რა. და კიდე აი ისიც Oh no, ძმა, no, გაჭედა. მესი ვისაც გიყვართ. გაჭედა ჩემი აი ეხა გავა. So, Here you go. Perfect, just how I like it. I have a problem. წადი ძმაო, რა ფული მოგცეს. ის არ არ მოგცემთ. აი, უფასოდ არ მოგცემთ. გავაკეთოთ ხორცი შაურმასთვის. რატო არ წავიდა? წავიდა ეხლა წავიდა. რატო დგახარ? იდგა და წავიდა, იდგა და წავიდა ესე იგი. მოვიდა შემდეგი კლიენტი. ო, Hiya, one shawarma. კაი, აბა შევხედოთ ანომალია თუ. ასაცმელი რას უხდავს? ის ო, ძმა დაკეტე, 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 დაკეტე. ფული მაინც გადაგვიხადა. Yes. When you close the ო, რა ხმა იყო? ჩემი კაი ეხა. Warrior trained without shawarma. წავიდა ძმა. ვინ დაიკილა ძმა? ობა. წამოვა. ე. წავიდა? One shawarma, please, and make it quick. გარეთ ვარ მიშველი. I'm already late because of you. აა. შეხედე, სულ შავია. აი ესე გვერდზე. Yep, არა, გოგო, არა. overtime again. როგორ არა, At least I'll get some დაკეტე, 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 დაკეტე. როგორ მიხდი? Soda. ხელები მგონი გაშავებული. ხო და ხო გიქ. Got it. The soda is 50, total 200. აა, ჯერ რატო აღებ? გამეწონა. ხო და რატო? დაკეტე, დაკეტე. დაკეტე. შეგვჭამა ტიპმა. ფუ ფეხები წრავს უკავს გული. წავიდა? წავიდა. დაიცადე. And you just shut the რო წავა გააღებენ. გააღებ. წავიდა. დაველოდოთ შემდეგ კლიენტს. მოვიდა შემდეგი კლიენტი და ორი შაურმა მინდა რომ მოიცა ანომალია თუ კანიბალია თუ არ არის ანომალია თუ 350. არ არის ანომალია ხო? ო თითები ნახე ძმა ხელი არა აქვს. ხელი არა აქვს შეხედე. ხელი არა. წვრილი ხელი აქვს. კაი გავუკეთოთ. ორი შაურმა. რა მაგარია იმენა ორი შაურმა ღირს 300 თუ 200 ლარი, ერთი შაურმა 150 ლარი. აბა რამდენია უფრო? ოკეი, შავურ, შაუ. აა თქვენი შაურმა ეს ერთი. წვრილი ხელი კი წამოიღოს. ეს მეორე შაურმა ხა გიკეთებთ, ეხლავე. ცოტა გაიწე რა, მეტაკები მაქვს. აჰა, თქვენი შაურმა. შაურმა, შაურმა, შაურმა. შაურმა. ამ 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 ეს მანქანა მე რამდენიჯერ უნდა მოვიდეს კაცო? ვა, ვა, რა ხდება ძმა, რა ხდება, რა ხდება? გამოდი. გაიქეც, რა ხდება? რა ხდება? ეს რა ჩემია? კლავს! ეს გადარჩი? ხო, ნაგუსუნასთან დავიმალე. რა? მე გამიტაცა მაინდამაინც. თურმე, ანუ ნახე მეგობრებო, ესე ვთამაშობდით ადრე რა. ადრე მე და ანასტასია ვთამაშობდით ამ საშაურმეს და ესე ხდებოდა სულ რა, ეს გვაკითხავდა და ვკლავდა და ეხა იმას ქნა და ვიღაც კაცი მოვიდა და თურმე არ უნდა გავიქცეთ, ნაგვისუნასთან უნდა დავიმალოთ. კაი, გემშვიდობებით, ნახვამდის, დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ და.